მოგე სამებით გავიდა ზუსტად ერთი კვირა და გოგატევისა და ჟბრუნდება ხველაზე გემრიელი გადაცემა განსხვავებული გემო. დღეს ჩვენ მოვედით კოსტავას 47 ნომერში, სადაც მდებარეობს ქიფხან თბილისი ვერა. სწორედ ქიფხანში აღმოვაჩენთ განსხვავებულ გემოს. გამოყევით. Ბარი დაარსდა 2013 წლიდან, პირველი იყო ვაკის ქიფხან თბილისი, აბაშის 29-ში მდებარეობდა, მერე დაემატა სოლოვაკის ფილიალი შალდადინის ნომერში, შემდეგ იყო უკვე ვერის ფილიალი, სადაც ახლა ვიმყოფებით კოსტავას 47 ნომერში. დავამატეთ მესამე ფილიალი შარდენზე, ბამბის რიგის 12 ნომერში. იქ მიმართულება არის ძირითად კლუბი, სადაც მოწვეული ყავს სპეციალისტები, ანუ დიჯეები მოყავს. ვერის ფილიალი არის გათვლილი უფრო თინეიჯერების ასაკზე, ასევე გვაქვს უგემრიელესი ქიფხან თბილისი, რითიც არის ცნობილი ჩვენი ლანჩმენივებით. სამომავლოდ უკვე 2018 წელს შეემატება ახალი ფილიალი ბათუმში, 15 ივნისს ვაპირებთ გახსნას. ტერიტორიულად სასტუმრო ჰილტონის პირველი სართული იქნება. ქიფხან თბილისი ვერის ფილიალი მომხმარებელს თავაზობს უგემრიელეს კერძებს. განსაკუთრებით მინდა აღნიშნო ჩვენი ღია სამზარეულო, სადაც სტუმრის თვალწინ კეთდება უგემრიელესი კერძები. ყოველ დღე გვაქვს караოკე საღამო და გელოდებით ყველას. და ჩვენ გვერდით იმყოფება უსაყვარლესი ქალბატონი, ჩემთვის ძალიან ძალიან საყვარელი ადამიანი, ქალბატონი მარინა. როგორ განწყობაზე ხართ? ძალიან კარგი განწყობაზე ვარ დედი, და ჯერ პირველში შეროქხედავ. ძალიან ძალიან მიყვარხართ მეც და რას შემოგთავაზოთ დღეს? დღეს მე შემოგთავაზებ ჩემი საფირმო ქათმის სალათს, რომელიც აი მართლა მე დაუბადე, მე შევქმენი და მინდა ახლა რომ გაიკეთო და დაგაგემოვნებინოთ. პირველ რიგში დაბასტურმებული ქათმის ფილეს, წვავ. მერე ვჭრი ყველანაირი, აი ეს ბულგარული ციწაკა, წითელი, მწვანე, პამიდორი, კიტრი. მერე მწვანილი უნდა ქინძი, მხოლოდ ნიორი, ნიგოზი, შავი ბალზამიკო აუცილებლად. ლაფერთან ერთად შავი ქლიავი დედი. შავი ქლიავი. ეს არის ყველაზე პირველი დამახასიათებელი ამ ჩემი საფირმო სალათისთვის, ქათმის სალათისთვის შავი ქლიავი. ერთი სული მაქვს, როდის დავაგემოვნებ ამ არაჩვეულებრივ ქმნილებას. სულ რამოდენიმე წუთში შემოგვიერთდება სტუმარი, ძალიან მაგარი მსახიობი ჯაბა კილაძე. სწორედ ჯაბა კილაძესთან ერთად დავაგემოვნებ ამ არაჩვეულებრივ ექსკლუზიურ ქათმის სალას, რომელიც სხვადასხვაგვარად კეთდება მხოლოდ და მხოლოდ ქიფხანში, ვერის ფილიალში და აუცილებლად ესტუმრეთ ვერას და აუცილებლად მიირთვით ეს არაჩვეულებრივი ძალიან მაგარი ქათმის სალათი. ჯაბა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. ძალიან მიხარია, რომ გამონახეთ დრო და მითხარ როგორ განწყობაზე ხარ. ფანტასტიკურზე, იმიტომ რომ კარგი გამოსანახი დრო გამოინახა, აგერ მოდი გემრიელ ექსკლუზიურ ქათმის სალათს გაგასიჯებ და კიდე თუ რამე გინდაო და რატო უნდა მეთქვა უარი, როცა გაქვს ამის დრო და საშუალება. მადლობა თქვენ. მივხვდი, რომ ხარ გურმანი ადამიანი. ხო, იყო
ქართველი და არ გიყვარდეს ასე თქვა ჭამა გემრიელი, ალბათ ზართულია. მთელ მსოფლიოს უყვარს ჭამა კარგია, ასე ჭამა კარგია, ჭამა კარგია, ხალხო რაც მართალია, მართალია. და ძალიან მიხარია ერთი ტენდენცია საქართველოში, რომ თუ ადრე იყო, რომ აი სად ჭამოდა რა ჭამო, დღევანდელი კონკურენციის კონტურები უკვე იკვეთება ხარისხზე, რაც ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა ტურისტული კუთხით უნდა განვითარდეს და ამას ამდენი მნიშვნელობა აქვს. შესაბამისად უკვე ჩვენი როგორც კლიენტის მოთხოვნას იზრდება, რომ იყოს კარგი, სუფთა, გემრიელი, ხარისხიანი პროდუქტისგან გაკეთებული და ნატურალური. უკვე ასეთი მოთხოვნები რო ჩდება, კონკურენცია ძლიერი ხდება და ასე ვთქვათ, რაღაც ფეიქ რაღაცებს ადგილი აღარ ექნება. მე მგონია, რომ ტიპქალმე არის ერთ-ერთი ისეთი კარგი ადგილი თბილისში, სადაც ნამდვილად ძალიან კარგად გემსახურებიან, ძალიან გემრიელად და სუფთად და კარგად ყვებავენ, ასე ვთქვათ, ვერ ფუსფუსებს სამზარეულოში, იმიტომ რომ დედა ჩემი, мама ჩემი, ბებია და ბებიები, რომლებიც ყავდნენ, ძალიან მანებივრებდნენ სხვადასხვანაირი საჭმელებით. თან ერთი ბებია ფასანაურელი მყავს და ხინკლებით მანებივრებს, მეორე ბებია გურული მყავდა და ის ათასნაირი, ასე ვთქვათ, დასავლური სამზარეულოთი მანებივრებდა. мама ჩემი და დედა ჩემი ნაზავი არის, ასე თბილისური ყველანაირი რეგიონალური საჭმელების ნაზავები და აქედან თან დედის ერთავარ და ნუ წარმოიდგინე როგორ ყვებაში ვიყავ. კი არ მეტყობა ესე ფიზიკურად ზედ, მაგრამ ნუ ამან გამაზარმაცა, შესაბამისად არ ვიცი, არაფრის კეთება დიდად არც მიყვარს, მაგრამ ხანდახან რო რაღაცა მომდომებია გამომსვლია. ა პოტენციალ ჩემში დევს, მაგრამ ამაში ბევრ დროს არ დავხარჯავ. ძალიან წუხვა, რომ საქართველოში არ არის კარგი ზღვის პროდუქტები. ანუ სუშის, არ ვიცი, ვინმეს ანტირეკლამა არ მინდა, მაგრამ ეს ის სუში არ არის, რასაც გაჭმევი და ფასი იმდენად არაადეკვატურია, რომ არ ჭამ, იმიტომ რომ თავისთვლი მოტყუებულ კლიენტად, იმიტომ შევდი, რომ ჭამ გაყინულ რაღაც გაუგებარ თევზს და ვიხდი 200 ლარს და მე ვფიქრობ, რომ ჩავდივარ სხვა ქვეყანაში და იქ ჭამ უირა მაგარი ყოფილა სუში. და ძალიან მიყვარს, ანუ სუში არა მარტო ზღვის პროდუქტები და ძალიან წვება გული, რომ არ არის ჩვენ ქვეყანაში მდიდარი ამ კულტურით გასაგები, რომ ზღვა არ გვაქვს, მაგრამ ჩამოტანა მაინც შეიძლება ხარისხიანი პროდუქტის. აი მაგაშიც გაზარდეთ ხარისხი. ჯავა მოგიმზადეთ ექსკლუზიური ქათმის სალათი, ანუ სპეციალურად კეთდება და მზადდება ეს ქათმის სალათი ვერის ფილიალში და ძალიან გვაინტერესებს შენი აზრი, დავაგემოვნოთ და შემდეგ შევაფასოთ. ქათამის ზემო ვერაზე გასდილი ხო არ არის? ზოგა ისეთი ამბავ ნახო და გავცინჩოთ. მას ვერ ვიგებ, მართლა ძალიან მომეწონა გულწრფელად. მიუხედავად ამისა, რომ ბევრი ინტერპრეტაცია მიჭამია ქათმის სალათის და ზირთად ესეთია სტანდარტული, ანუ ყველგან რო იყიდება წონით და ასე შემდეგ და დამიჯერეთ ღირს გასასინჯად, ნამდვილად ძალიან გემრიელია და თავის ქათმიან სალათიან დამზადებლია ქიფქავნიანად, მადლობა რომ ესეთ გემრიელ კერძებს ამზადებთ. ჯავა, მაყურებელს აინტერესებს ჩვენი სამომავლო გეგმების შესახებ, გაგვანდე მოგვიყვევი. ესე იგი, ჩემი სამომავლო გეგმები კულინარიას მართალია არ ეხება, მაგრამ ჩემი სამომავლო გეგმები არის ის, რომ ამ ეტაპზე ყველაზე კომფორტულად სადავწნო თავს, ეს არის თეატრი და მარჯანიშვილის თეატრში მოღვაწეობ და ასე ვთქვათ, იქ მაგ გარკვეული გეგმები და რაც ყველაზე მთავარია კიდევ ეს სიახლეც იციან, რომ თავის ხალმა თეატრმა ასე ვთქვათ რებრენდინგი განიცადა, დაინგრა და სულ ახალი შენობა აშენდა, ახალი ყველაფრით აბსოლუტურად დარბაზით და იქაც თავისთავად იმ თეატრშიც ვარ, მოღვაწეობ და იქაც ძალიან ბევრი საინტერესო გეგმა, ასე რომ მაყურებელს, რომელსაც დარწმუნებული ვარ, რომ თეატრი ძალიან უყვარს, ველი იქაც და იქაც. ჯავა, სილამაზე და ესთეტიკის ცენტრმა ალექსანდრამ დააწესა შენთვის ესეთ ბარათი, სასეთ ჩიქრე ბარათი, შენ. ასე რომ ალექსანდრა, დიდი მადლობა სალონ ალექსანდრას და მოვდივარ თქვენთან და აბა ვნახოთ როგორ გამალამაზებთ. წარმატებებს გისურვებთ, დიდი მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩვენ რომ ეს მოვაპოვოთ და ვივირთვათ. კარგი. კარგი, კარგი.
Gelijk wie bij het ganschouw buligemo, kostte ons om zijn schuidnummerje, kip kalt pilisi, veris pilialsje. Toch zultrom storet kwens restaurantje, chuan agmovacin het schouw buligemo, machine auto dat ik opstit, eklazen met table nummers. Mek is gedaan, chuan hier dat ik hem stuurde, mogen we het zo goed aan doen. Naar